ამაზე გულწრფელი და არაგულწრფელი პასუხი, მაგრამ გულწრფელ პასუხზე გამომცემლობისგან და რედაქტორისგან ვიცი რომ არ უნდა ვილაპარაკო ხომ ახლა და ამიტომ ეს მოგონილ პასუხს ვიტყვი. პირველ რიგში გილოცავთ ცოტის ხოლობას თქვენს და მაყურებელსაც. რა გახდა მიზეზი? არ ვიცი. ძალიან უცნაურად დაიწყო ამ დავიწყე ამ წიგნის წერა, არც ვფიქრობდი რომ ამის დაწერას ვაპირებდი, საერთოდ აღარ მინდოდა ისე წიგნის დაწერა, რომელსაც პოლიტიკური და სოციალური კონტექსტის ცოდნა, ქართული პოლიტიკური სოციალური კონტექსტის ცოდნა დაჭირდებოდა რომ გაგეგო და წაგეკითხა, ცოტა სხვანაირ ლიტერატურაზე ვფიქრობდი. მაგრამ რაღაცა წიგნში რაც ხდება, ყველაფრის დიდი ნაწილი ჩემს ცხოვრებაში მომხდა რა. რომ წერს რომ ეს სხვადასხვა ფესტივალზე დადის, გადადის, გადმოდის, მე თვითონ მაგ ფესტივალებზე გადავდიოდი და აქ რაღაცა ჩანაწერებს შევყევი და საბოლოო ჯამში მივიღეთ სიუჟეტი და მივიღეთ წიგნი. არ მქონდა რაღაცა წიგნის წერის გეგმა არ არსებობს, მაგრამ წიგნის წერა მაგ პერიოდში ნამდვილად არ მქონდა გეგმაში, როდესაც ამ წიგნს ვწერდი. აი როგორი არის ხოლმე მუშაობის პროცესი? ძალიან ინტენსიური არის ყოველდღიური თუ შეიძლება იყოს ეს რაღაცა ფრაგმენტული ეპიზოდური? არავითარ შემთხვევაში. მე ეგეთი იღბლიანი ადამიანი ვარ, რომ ძირითადად ყველა წიგნს რეზიდენციაში ვაკეთებდი და რეზიდენცია მაგისთვისაა, რომ ჩადიხარ და მთელ დროს რაც გაქვს უთმობ შენ წიგნზე და შენ პროექტზე მუშაობას და ეს არა, ეს წიგნი მიწერებოდა ეს ყოველ საღამოს ბავშვებს რო დავაძინებდი მაგის მერე და გრძელდებოდა დილამდე და დიდხანს გაგრძელდა ეს პროცესი? 6 თვე წერდი მგონი და მე კიდე ძალიან დიდხანს თეთრდებოდა და ძალიან დიდხანს რედაქტირდებოდა, იმიტომ რომ ეს პირველი წიგნია, რომელიც გადავწყვიტე რომ არ უნდა დამეწერა ლეპტოპში ან რაღაცა და გადავწყვიტე რომ ხელით მემუშავა და ეს ხელით მუშაობა, ერთი დიდი პლუსი აქვს, რომ პირველ ვერსიას რო წერ ლეპტოპში რო გადაგაქვს, უკვე რაღაც პირველ გადათეთრებას გადის, მაგრამ მე მაინც ძალიან ბევრი მუშაობა დაჭირდა. პირველად რედაქტორმა მაშო სამადაშვილმა ეს წიგნი რო დამიბრუნა და რედაქტირებული და კომენტარებით, მეგონა რომ დავკარგავდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაყვითლებული ადგილი იყო, რომელზეც მეუბნებოდა რომ უნდა ამოიღო, თუმცა ბოლოს ვიმუშავეთ. გაყვითლებული ადგილები კიდევ იმიტომ იყო ბევრი, რომ წიგნის მთავარი გმერი არის ალკოჰოლ დამოკიდებული და მე როგორც მეთოდისტი მწერალი ამას ვეჭიდავებოდი და ალკოჰოლის ქვეშ წერდი და რა თქმა უნდა, ბევრი სისულელეც იყო პირველ ვერსიაში სიმთვრალის გამო. ივა, აი ეს 6 თვე რო ახსენეთ, ეს თქვენთვის ხანგრძლივი დროა, ზოგადად როგორი ტემპით წერთ ხოლმე რომანს? ამაზე აქვს ფანტასტიკური პასუხი სტივენ კინგს თავის წიგნში on writing and childhood რაღაც ზუსტად ამოსოს, რომ 3 თვე ყოფნის რა, თუ იდეალურად დაჯდები და რუტინას იქმნი, 3 თვე არის სავსებით საკმარისი იმისთვის, რომ აიღო და რაღაცა ერთით ხელტანიანი წიგნი გააკეთო. ხო, დღეში რაღაცა 3-5 გვერდის წერის ის თუ გაქვს რუტინა შემუშავებული. ეს ცოტა გაიწელა, იმიტომ რომ ხელით იყო, იმიტომ რომ ბევრი გადასაკეთებელი იყო, ბევრი გადმოსაკეთებელი იყო, რაღაც რომ მეგონა რომ პირველი ვერსია მუშაობდა დრამატურგიულად, არ იმუშავა და მომიწია რომ დაუბრუნებულიყავი და რამდენიმე ეპიზოდი თავიდან გადამეწერა და ახალის მომიფიქრებინა, რაღაცა ხერხემალი უფრო მეტად გამართული ყოფილიყო. და ამ შემთხვევაში ეს ცოტა გაიწელა. ამას 3 თვეს რო ვამბობთ ხელწიგნზე, 1200 გვერდიან წიგნს, რა თქმა უნდა, ვერ დაწერ 3 თვეში, მაგრამ რაც ხრივ ხო. აი თქვენ თქვით რომ თქვენი გამოცდილების დიდი ნაწილი მოხდა ამ წიგნში. ზოგადად როგორ გირჩევნიათ წერა? როდესაც აი თქვენი გრძნობების ან თქვენი გამოცდილების ნაწილს მოიცავს თუ საერთოდ არაფერში არ მჭირდება მაგ ყველაფერზე წერა. რომ სულ პირიქით ეს ტრილოგია რო დამთავრდა, რომელიც პერესტროიკიდან რაღაცა 2022 წლამდე მოდიოდა, იმის მერე აღარ მინდოდა რომ რაღაც ისეთ შევხებოდი, რაც ჩემთან არის შემხებულობაში ან ქვეყანასთან მინდოდა რაღაცა პირობითად ქართველი და ნორვეგიელი მწერალი თანაბარად რომ გაიგოს. რაც უფრო მეტად სიუჟეტზე აწყობილი წიგნზე მუშაობა მინდოდა და სიმართლე გითხრათ თუ რაღაც საშინელება არ მოხდა, ზუსტად ეგეთ წიგნის დაწერას ვფიქრობ. აღარ მინდა რომ რაღაცა ეს ქვეყნის და ჩემი ავტობიოგრაფიები იყოს ძალიან ბევრი გარეული შიგნით, იმიტომ რომ პრინციპში აღარაფერი აღარ მაქვს სათქმელი, რაც უნდა მეთქვა ამ მხარეს, თქვი, ეხლა აწი უნდა დავბერდე და სხვანაირად შევხედო, ეგ არის დარჩენილი. აი რომ ამთავრებთ ხოლმე წერის პროცესს, მე ხო რჩება რაღაცა შეგრძნებები ის იმ გამოცდილებასთან დაკავშირებული. აი როგორ გაგახსენდებათ და უკვე როგორ გახსენდებათ ის მუშაობის პროცესი? პრეზენტაციაზე კითხა ჩემო ცოლმა, რომ როგორ არ დავკარგეთ ერთმანეთი 4 თვე რომ გადამოვულად სვამდი და ამაზე რომ მუშაობდიო. ნუ აი ეს არის პირველი რომ რაღაცა მართლა რთული რაღაცა იყო, რასაც გაუძლო და დიდი მადლობა ამისთვის, რომ ეს არის უცნაურია რა ეგ მეთოდის ამოჩემება თუ რაღაცა მე ეგრე მგონია რომ რასაც აკეთებ
რასაც წერ ისე უნდა იცხოვრო და როგორც ცხოვრობ ისე უნდა წერო და ეს არის რაღაც ჩემთვის ფორმულა. რა გამახსენდება? არ ვიცი, იმდანაც რამდენადაც ძალიან ახლოს არის ყველა იმ მოვლენასთან, რაც ახლა ქვეყანაში ხდება და იმდანაც რამდენად ეს ქვეყანა ძალიან ახლოს არის დიქტატურასთან, ამ წიგნის ფინალი რაც არის, მინდა რომ ეს ფინალი ერთის მხრივ ღია, მაგრამ სადღაც როგორი განწყობი წაიკითხავ, მაგ განწყობის მიხედვით ან ოპტიმისტური ან პესიმისტური, მინდა რომ აი ამან უფრო მეტად ოპტიმიზმისკენ გადაძლიოს და პრინციპში ამ წიგნიდან რა გამახსნება არა, უფრო მეტად რაც მინდა რომ იყოს ქვეყანაში, ის არის ამ წიგნის ფინალი რა. აი როგორ გინდათ მიიღოს მკითხველმა წიგნის თავარი გმირი, თანაუგრძნოს მას? აი მაგაზე ქონდა ისეთი, ხო, მნიშვნელოვანი რაღაცა. არ ვიცი, თანაუგრძნოს არა. არ არის ეს ადამიანი ამ მდგომარეობაში მარტო და არ არის ერთადერთი რაღაცა ქართველი, რომელიც ამას განიცდის და ამას გადის. ხო, ეს არის სასიყვარულო წერილი ლიტერატურას, სამშობლოს და საყვარელ ადამიანს. ხო, რაღაც სამი მთავარი ხაზი მიდის მე. ბევრად მირჩევნია, რომ ამას სასიყვარულო რომანი ერქოს, იმიტომ რომ გამოვა რომ დაწერილი მაქვს სასიყვარულო რომანი და აღარ მექნება ცხოვრებაში დასაწერი. არ არის, არა, მარტო თანაგზნობაზე არ არის, ეს არის რაღაცა ეგეთ ფრაზას ამბობს, რომ შენი ქვეყნის დამოუკიდებლობაზე დიდი რო ხარ, გინდა არ გინდა ბავშვობაზე რო ფიქრობ, ქვეყანაზეც გეფიქრება, ხო? და ეგ არის რა, რაღაცას მოყვება სკოლიდან დაუშვათ აქამდე და სკოლა ვისაც გაგვივლია და ბავშვობა ვისაც გაგვივლია და ის ტკივილები ვისაც გვახსოვს, ან ვისაც დაუშვათ დამოკიდებულ ადამიანთან ქონია შეხება, ამან რამხელა სევდა შეიძლება დატოვოს, ან ვისაც დამოკიდებულ ადამიანთან ქონია შეხება და მე თვითონ დამოკიდებულებაში წასულა, რაღაცა მაგაზია რა, რომ ბევრი საკუთარ თავს იპოვის, ბევრი ვიღაც ნაცნობს იპოვის და ბევრი ძალიან შეიძლება ძალიანაც დისტანცირდეს ამ ყველაფრისგან, რომ არც ამდენი სიმართლე არ უნდოდეს და არც ამდენი ტკივილი არ უნდოდეს. და ძალიან მესმის, მე თვითონ აღარ მინდა ტკივილი. პრეზენტაციამ რაღაც უჩვეულოდ ჩაიარა, ხო, უჩვეულო ფორმატი ქონდა, აი რა. ხო, რაღაც უდიდესი მადლობა გიგა დათიაშვილს, ირაკლი კვირიკაძეს და მარიამ ღვინიანიძეს, რომლებიც დამთანხმდნენ, რომ დაგვემონტაჟებინა ეს წიგნი და ესეთი ეგრეთ წოდებული რიდინგი მოგვეწყო ამ ყველაფრის და ეს ფორმა მივეცით, რომ ისინი თამაშობდნენ სხვადასხვა პერსონაჟებს ამ წიგნიდან. ნაცვატებს კითხულობდნენ, არა? მე ცოტა მაიმუნობა იყო მანდ, რომ რაღაც გადავამონტაჟე და ცოტა რაღაცები გადავწერე, რომ პრეზენტაციაზე თუ მოხვედა მთელი წიგნი გაიგე, აზრი არ აქვს. ამიტომ სულ ცოტა რაღაცები შეცვლილი იყო კითხვის დროს და ამაში ძალიან დამეხმარნენ, იმიტომ რომ ეგეთ სევდა აქვს წიგნებს რა, რომ დაწერ, მე სწავლობ მასზე როგორ უნდა ილაპარაკო და აი ამ წამს ნამდვილად არ ვიცი რა ლაპარაკობ და რას ყვები საერთოდ ამ წიგნზე. 27-ში ან 28-ში გვექნება კიდე ერთი ესე წაკითხვა წარდგენა გოეთეს ინსტიტუტში, ახალი დრამის ფესტივალის ფარგლებში და ისე სრული გექნება, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. სახელწოდება წიგნის Edelweiss's ex-spoileri იქნება, რომ თქვა. ეს ცოტა სპოილერი იქნება, ამაზეც უკვე მივიღე კომენტარი, რაღაც ნაწყვეტი დავდე სოციალურ ქსელში და ბოლო წინადადება მოშალე, იმიტომ რომ ასპოილერებს თუ რაღაცა. დიდი სევდაა რა ამ Edelweiss's უკან და არის დასაწყისში ახსნილი რატო და არის ბოლოში ახსნილი რატო, მაგრამ ისეთი ხათაბალა არ არის, როგორც წინა წიგნში მასკარაფონე, რომლის სახე, რასაც ყველა სხვადასხვანაირად ამბობდა, ეგეთ უბედურებაში არ გამიყვია თავი. ივა, ყოველთვის კაცრად არის ხოლმე გაწერილი რომანის ფაბულა, თუ შეიძლება რომ მე გეზი იცვალოს თხრობა ამ წერის პროცესში? ამას აქვს ესეთი გულწრფელობა, რომ წიგნში გეუბნება, რომ მე საერთოდ სხვა ფინალი მქონდა მოფიქრებული, მაგრამ ეხლა რადგან მე თვითონ გავხდი ამ წიგნის პერსონაჟი, სადაც წამიყვანს, იქ წამიყვანს. მე სულ სხვა ფინალი მქონდა მართლა. რაღაცა ლიტერატურულ ფესტივალზე ჩადი სან-მალოში, საფრანგეთში და ეს სან-მალო შემთთვის საოცრება იყო, ხო, დიდი მოქცევა და დიდი მიქცევა, მან ნახე პირველად რა. შეიძლება ამოვიდეს მოქცევა მიქცევის დროს წყალი. და სულ რაღაცა სხვა რაღაცას ვფიქრობდი, რომ გავაკეთებდი. მაგრამ არ დაჭირდა, არ მოითხოვა რაღაც დამატებითი სცენები და პირიქით მოითხოვა, რომ აი ძალიან მოწყვეტით დამთავრებული იყო და რაღაცა დიდი მელანქოლიით და ამიტომ პრინციპში ერთი თავი მთლიანად ამოვარდა აქედან. მაგრამ რაღაცა ეს რომ ვიცოდი საით მივდიოდი, ეგ მეხმარებოდა, რომ მინიმუმ გეოგრაფიული ადგილი მაინც ვიცოდი, რომ იქ უნდა მომეხვედრებინა პერსონაჟი და იქ რომ მოხვდა, უკვე მე ჩემი გასაწყოთი იყო, იქ დავამთავრებდი თუ აქ. აი უშუალოდ წერის რომანზე მუშაობის დაწყების პროცესის თვის ბიძგის მიცემი რა ხდება ხოლმე? რაღაცა ძალიან დიდი ემოცია თუ უბრალოდ გადაწყვეტილება, რომ აი დროა დავიწყო. სისულელე. აი მართლა პარიზში ბიგ კრისტალი არის ესეთი პასტა. კალამი დიდოდში. ეს ბიგ კრისტალი არის კალამი, რომელიც მსოფლიოში ყველაზე
ხშირად გაყიდვადი ნივთი. გამჭვირვალე ლურჯთავიან კალამზე გულისხმობ. ამის საიუბილეო გამოშვება დავინახე საკანცელარიო მაღაზიაში, ვიყიდე, ქონდა წიგნაკი და დავიწყე რაღაცების ჩაწერა და ეგ რაღაცეები წიგნში ვერ მოხვდა, მაგრამ იყო იმის ბიძგი, რომ წიგნზე დამეწყო მუშაობა. თორე იმ ემოციას რაღაც ფესტივალზე რო ვიყავი, პარიზშიც კითხვა იყო, სანმოლოშიც რაღაც პანელ დისკუსია იყო, ამას ვიწერდი და მე აღმოჩნდა, რომ მე არ ვიწერდი ეს პერსონაჟის ტექსტი იწერებოდა. აი თქვენი ცხოვრების რიტმის და სტილის გათვალისწინებით, თან მithmetet შვილებიც ყავთ, თქვით, რომ ამასაც რაღაც ხო დიდი დრო მიაქვს და ორგანიზება ჭირდება ამას. რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სისტემატიურ მუშაობას? იმისთვის რომ ზოგადად შეიქმნას რამე. ფანტასტიკური პროფესია გვაქვს. 2 წელიწადში ერთხელ, 3 წელიწადში ერთხელ შეგვიძლია რომ ეს ყველაფერი ვაკეთო. დანარჩენი არის, დანარჩენი არის ცოტა მოსაწყლე ნაწილი პრეზენტაცია, იქ წადი, აქ წამოდი. მე მართლა ჩემი ცოლი როგორც მეხმარება და რამხელა დროსაც მაძლევს ხო, მაგალითად შემდეგ წელს უკვე ვიცი რომ მარტიდან ივნისამდე მივდივარ შვეიცარიაში რეზიდენციაში რომ რაღაცა იდეაც მაქვს იმაზე უნდა ვიმუშაო. მე ამის ფუფუნებას მაძლევენ და ცოტა განებივრებული ვარ მაგ ყველაფრით. მუშაობა რა არის მწერლის ხო თანამედროვე ლიტერატურას რო კითხულობ უკვე მუშაობ ესეც ის არის არ არის ყველაზე რთული პროფესია მაღაროში ჩასვლას და რაღაცებს არ ითხოვს ერთ-ერთი რაც უნდა არის ის რომ რამდენსაც აძლევ იმდენს გიბრუნებს არ მისცემ ყველაფერს რაც გაქვს არ დაგიბრუნებს ყველაფერს რაც შეუძლია რომ დაგიბრუნოს და რომ მისცემ ეგეც არ არის გარანტია რომ რაღაცას უკუღმა წამოიღებ ხო უნდა ამას უნდა ფიქრი და ცნაურად გაჟღერდება მაგრამ ამას უნდა მწერლურად ცხოვრება არ შეიძლება რომ შვიცმერე იყო მწერალი ან მარტო ღამე იყო მწერალი მწერალმა უნდა გაიღვიძო მწერალმა უნდა დაიძინო არაფერს განსაკუთრებულს არ ნიშნავს ეს ფიქრის როგორი პროცესი მიდის თუნში აი ეგ არის რა მწერლობა რომ რაღაცა ვიღაცისთვის მოვლენა ხდება და ის მოვლენა შენთვის შეიძლება სიუჟეტი იყოს ან რაღაცა პერსონაჟი იმალებოდეს იმის უკან და პრინციპში ესეთი ადვილი რამეა ეს საქმე აი რაღაც მოცულობით დიდ ტექსტზე მუშაობას რომ ამთავრებთ ხოლმე როგორი შეგრძნება უფრო არ ვამთავრებ აი დამთავრდა რომანი აი რაღაც სიცარიისგან სტაბილობ თუ გათავრდა ეხლა მაგაშვები ამ ფორმაში ჯერ არ წამიკითხავს თუ უფრო გუშინდელს მე სულ უფრო წავიკითხო იმიტომ რომ მე 12-ში დავბრუნდი 12-ში უკვე წიგნის წარდგენა იყო ეხლა სულ უფრო წავიკითხო და აი ეგ პირველი ემოცია მოვიდეს აქამდე სულ მქონდა რაღაცა ეს ინტიმური მომენტი რომ სტამბაში მივდიოდი და პირველი ეგზემპლარი გამომქონდა და ეს არის პრეზენტაციიდან წამოღებული წიგნი ანუ მაინც და მაინც ჩემი წიგნი არ არის ბუნკერი მქონდა ეგეთი რომ და მასკარაფონიც მქონდა ეგეთი რომელიც მე გამოვიტანე სტამბიდან ეხლა რაღაცა უყურებ და ნახოთ რა სიზამს რა ერთი რაც აი მაგ ყველაფრისგან სიცარიელისგან მიცავს რა თქმა არის ვიღაცას თუ გამოადგება მწერლობაში ეს რჩევა არის ის რომ ერთზე რომ მუშაობ მეორე ყოველთვის twin-ში მაქვს ვიცი რომ შემდეგი ეს უნდა იყოს იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს თუ გაწყდა და გაქრა უბედურება და ხო შეიძლება აი რამ ხალ ქონიათ ყველაზე დიდი ინტერვალი წიგსა და წიგს შორის მუშაობას გულისხმობ მუშაობის დაწყებას შორის ალბათ მასკარაფონე მაქვს ყველაზე დიდხანს მასკარაფონეს წერა რომ დავიწყო მე წელიწადი და 8 თვე თუ რაღაცა მივაკდე და საერთოდ არ ვიყურებოდი არც ლიტერატურისგან და არც ცხოვრებისგან ალბათ ეგ არის ყველაზე დიდი იმიტომ რომ აი ამის წერის პარალელურად არა რედაქტირების პარალელურად ახალი წიგნისთვის უკვე რაღაც ჩანიშვნებს ვაკეთებდი და რაღაც პერსონაჟებს და ფაბულებს ვეძებდი არ უნდა გაჩერდეს ხო თუ გაჩერდა დამთავრებული